Քართლმა ოცნება მკრუთა ისის მერიის დანარჩენის დამართვაზე კვლავ უარი მიიღო. კოალიცია არცის დავით აღმაშენებლის სახელობის მოედანზე 9 და 10 ივნისს დერმავდა. ქართული ოცნების პრესსამსახურის ცნობით პარტია კიდევ ერთხელ ამჯერად უკვე მესამე დაპირებს მკრუთა ისის მერიაში 4 ივნისს ახალი განაცხადის შეტანას. ისინი იმედოვნებენ, რომ არცია მკრუთა ისი ივნისის შუარიცხვებამდე დაიმართება. შეიძლება დრუშინ ქართულმა ოცნება მკრუთა ისის მერიას მორიგიდან ცხადებით მიმართა, სადაც მანიფესტაციის დამართვის თარიღად 9 და 10 ივნისი იყო დასახელებული შეკრების ადრილად კლობ დავით აღმაშენებლის სახელობის მოედანი იყო მითითებული. მანამდე ქართულმა ოცნებამ ქუთაისის მერიისგან არცის 7 ივნისს დამართვაზე მიიღო უარი.